ეს არის საოცარი გამონათქვამი, რასაც ახლა წავიკითხავ. ამპარტავან მონაზონს ეშმაკი აღარ სჭირდება. რა თქმა უნდა, ეს ეხება მონაზონზეა, ბუნებრივია, იმიტომ რომ იონეს სინელს თხოვეს მონაზონების ის დაეწერა. მაგრამ მეორეს ხრივ ქრისტიანებსაც გვეხება, ეშმაკი ჩვენს გვერდით გამოგვიცდია და მით უმეტეს სასულიერო პირებს თავისთავად. ამპარტავან მონაზონს ეშმაკი აღარ სჭირდება, რადგან იგი თვითონ არის მტერი და მოწინააღმდეგე საკუთარი თავისა. ხშირად გვითხავს ხოლმე ურწმუნო ადამიანის ახლობელი მოდის და ამბობს: აი მე ესე იგი რა გვეშველება ჩემს ახლობელს, ვთქვათ, ჯადო გაუკეთეს ან რაღაცა ესეთი, ან აი რაღაცის გაკეთება უნდა დეს მისი საშიში ხო არ არის მისი სულისათვის და ასე შემდეგ. ვეკითხები, მორწმუნია? ქრისტიანულად ცხოვრობს? არა, ხოლმე ვეუბნები, ის უკვე თავის ეშმაკიც არის, თავის სასჯელიც არის და უქრისტეო ადამიანი სრული კატასტროფა და ხა იმას ვინ რა უნდა დაუშავოს, იმაზე მეტი რასაც საკუთართავს უშავებ. როცა შენ ისე ცხოვრობ, ქრისტე არ გინდა, ვინ უნდა დაგიშავოს ამაზე მეტი? არ არსებობს სამყაროში ეშმაკი, რომელსაც უფრო მეტის დაშავება შეეძლო შენთვის, ვიდრე შენ თავს უშავებ, როცა ქრისტეზე უარს ამბობ. და ეს დახლობით ეგეთი რამე აქ, ამპარტავან მონაზონს ეშმაკი აღარ სჭირდება. ოდესღაც ეს უგუნური მაცდური საუბრობს ამპარტავნებაზე თვითონ იონეს სინელი. ანუ თითქოს ცოცხალიაო რა ამპარტავნება. ეს უგუნური მაცდური სიმდაბლით ვტანჯე. გასაგებია, სიმდაბლე საწინააღმდეგო სათნოება, ეს ბოლო მუხლია. და გამოვკითხე, თუ რომელი კარით შემოვიდნენ ჩემში, ეს ამპარტავნების ეშმაკები, რომელი კარით შემოვიდნენ ჩემში? მიპასუხეს, ჩვენ ზეცაშიც კი შევძელით უთანხმოების ჩამოგდება. გახსოვთ ხო ის, რომ უმაღლესი ქერუბიმი რო გაამპარტავნდა და ღმერთს დაუპირისპირდა და ეშმაკად გადაიქცა. ჩვენ ზეცაშიც კი შევძელით უთანხმოების ჩამოგდება და შენ როგორ დაგვემალები? მონაზონს ეუბნება და ქრისტიანს. მხოლოდ ერთი რამ არის, რასაც ვერ ვამარცხებთ და იმას გეტყვით: თუ ღვთის წინაშე გულწრფელად მხოლოდ საკუთარ თავს ამტყუნებ, შენს წინაშე ობობის ქსელივით დამდნარს გვიპოვე. ეს არის საოცარი სიტყვები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ: მხოლოდ ერთი რამ არის, რასაც ვერ ვამარცხებთ და ამას გეტყვით: თუ ღვთის წინაშე გულწრფელად მხოლოდ საკუთარ თავს ამტყუნებ, შენს წინაშე ობობის ქსელივით დამდნარს გვიპოვე. ეს არის საკუთარი თავის ბრალობის, მაბრალობლობის სათნოება, რომელსაც ყველა წმინდა მამა წერს. ამის გარეშე ქრისტიანობა არავითარ შემთხვევაში არ გამოუვა, არავის შეუძლებელია. არ მიგიშვებს ეშმაკი ქრისტემდე, თუ აი ეს სათნოება არ გამოვლინდა. ჩვენ ხშირად საუბრობ სიმდაბლეზე. სიმდაბლეს განმარტება ხო შეუძლებელია? რა არის სიმდაბლე და მას აქვს სხვადასხვა გამოვლინებები, თვისებები? ერთ-ერთი თვისება ეს არის საკუთარი თავის მაბრალობობა. რაღაცა შეგხვდება თუნდაც უსამართლოდ, მაგრამ უნდა იცოდე, რომ რაღაცის გამო ღმერთმა ეს დაუშვა და ეს რაღაცა არის შენი ბრალეულობა. შეგვეციო სუფალი და დაგვიფაროს ამპარტავნების მძიმე სენისგან, რომ ღირსეულად გვეტვირთოს ჩვენი ჯვარი, დიდი და ლამაზი, ოქროს ჯვარი ქრისტიანისა. Amen.